Аббас. Ანუ ერთდა აბას, რომელიც არის ახლა თბილისში და ჩვენ გვაქვს ესეთ წოდებული კონტროლერები, რომელიც ახლა ეს სამინისტრო ამ დროის განმავლობაში 2009 წელს მუშაობდა ძალიან დინამიურად. ბევრი ახალი წამოწყება ჰქონდა, ბევრი რამ გამოუვიდათ. აშკარად ჩანს, რომ ბატონი დიმიტრი შაშკინი არის ძალიან მაღალი დონის მენეჯერი. როგორ ფიქრობს ის, რა ბედი ელის ჯანდაცვის სისტემას, რომელიც საკმაოდ სავალალო მდგომარეობაში არის, სასჯელ აღსრულების მთლიანად აი ამ სისტემაში. და არის კიდევ მთელი რიგი საკითხებისა, როგორიც არის, თქვათ, დიდი სივიწროვე, რომელიც არის თავისთავად ცხადია ციხეებში და გამოსასწორებელია, როგორ მიდის ეს საქმე, ახალი ციხეების მშენებლობა, როგორ წარმოუდგენია მას, როგორ უნდა განვითარდეს პრობაციის საკითხები. პრობლემას, რაზეც მე მინდა გავამახვილო ყურადღება, ეს ეხება იმ ძიმესენით დაავადებულ მსჯავრდებულებს, რომელთა მიმართ კანონი ითვალისწინებს სასჯელის მოხდელი ნაწილისგან გადავადებას ან გათავისუფლებას. და მიუხედავად იმისა, რომ 2009 წლის 22 ივლისის ერთობლივი ბრძანება არსებობს სასჯელ აღსრულების მინისტრისა და ჯანდაცვის მინისტრებს შორის დადებული და შექმნილია სპეციალური კომისია, აღნიშნული კომისია ვერ მუშაობს და მსჯავრდებული პირთა მიმართ არ ხორციელდება აღნიშნული შეღავათის გამო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტს ჩვენ საზოგადოებას ჰქონდეს სრულყოფილი ინფორმაცია წარმატებული რეფორმების შესახებ, რომელიც განხორციელდა ბოლო 10 თვის განმავლობაში. რამდენიმე იყო ძალიან წარმატებული რეფორმა, პირველ რიგში ესახება ინფრასტრუქტურის განვითარება საჯარო სასწავლებლების დაწესებულებებში, ამოქმედა შვებულებების პროგრამა, ამოქმედა ურთიერთობა ეკლესიასთან, პატიმრები განთავისუფლების შედეგად გადიან რესოციალიზაციის და რეინტეგრაციის პროგრამების მონასტრებში. შეიქმნა პრობაციის სამსახური, რომელიც ძალიან აქტიურად ჩაერთო დანაშაულის პრევენციაში და იურიდიული დახმარების სამსახური გაფართოვდა და ყველა ჩვენ მოქალაქეს აქვს საშუალება, რომ მიიღოს იურიდიული დახმარება. ანუ ერთ დარბაზს, რომელიც არის ახლა თბილისში და ჩვენ გვაქვს ესეთებული კონტროლერები, რომელიც ახლა ხანს პატიმრებს, ესე ხება ასე ბაზრაკს ადმინისტრაციას, რომ ჩვენ გვაქვს თბილისში